ვცდილობ, რომ ვიყო ისეთივე მშობელი ჩემი შვილისთვის, როგორი მამაც მყავდა მე და მამა ჩემი, რომელსაც ეზარებოდა კითხვა, მიყვებოდა. რა მაგარია. ეგ უნდა ვცადო. ეროსი მანჯგალაძე, რომელსაც მე დავყავდი ფეხბურთზეც დავყავდი დოღზე. სხვა შორის ორ ფილმში ვართ ნათამაშები ერთად. ერთად ვდგავართ ბუშტით და ყვირვართ მამა. ძალიან სერიოზული როლი იყო ის. ვიყავი ის კაცი, რომელიც იპარავდა ყველაფერს, რასაც დაინახავდა სადმე. და ესე იყო, იმიტომ რომ რეპორტაჟი არ ეგ კარგი მოპარვა იყო. გაგიჟებულები იყვნენ ხოლმე ხო ვიღაცები, იმიტომ რომ ნუ 5 წლის ბავში მოვდიოდი და ყვებოდი რასკოლნიკოვზე რაღაცას, გესმის როგორ ჩაარტყა თავში. ამიტომ ეს გავარდა მერე ხმა, რომ მე ვარ რაღაც ფენომენი შუაგან, მთელი ელენეს სამეგობრო, გავუშვათ ხო? დღემდე. მე არ მიხარია და მიამაყება ძალიან, რომ ამბობენ, რომ აი მახსოვთ ბატონო ბიძინა, მე ჩავიხედო 1979 წლის 7 სექტემბერს რა მოხდა? შევიყავი ჯებაში ხელი და პასპორტის ასლი მაქვს გადაბეჭდილი, არ დავკარგო პასპორტი და მაქვს ეს ისა. და დავაწერე პატივისცემით დიეგოს და ჩვენ დავლიეთ პირველებმა, გარწმუნებთ, სადმე და მიულოცეთ მარადონას. სხვაგან წავიდა ცხოვრება, ხა ეს ჩაკეტილობა და რაღაცა ავადმყოფური რაღაც ესენი სექტანტური მიდგომები მე არა მაქვს ხა და ამიტომაც მე ვთქვათ ნებისმიერ თემაზე ვესაუბრები ჩემ და ყოველთვის ვესაუბრებოდი ჩემ ქალიშვილს. ასწორებს რა. ეგრეა, ეგ.